მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები. Და რა თქმა უნდა, საუბარი გვექნება ორ ადამიანზე, შეყვარებულ წყვილზე, რამდენთაც აი ეს ტარო, წითელი და შავი ბრილიანტები ზუსტად შეყვარებულებისთვის გვაძლევს ინფორმაციას. დავიწყოთ. Anu saubrobt ჩვენ ტაროსთან თქვენს პარტნიორზე. Რა აქვს გულში მას, რას ფიქრობს დღეს თქვენზე, რას აპირებს, რას გიპირებთ და ასე შემდეგ. Ნახოთ. Როგორ გხედავთ თქვენ ეხლა? Ჯერ პირველში აი ამას შევეკითხოთ, როგორ გხედავთ თქვენ ეხლა? თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავთ, ნახოთ. Როგორც ხედავთ, ორი ტარო მექნება, ორი დასტა, ორი განსხვავებული დასტა. Როგორ ხედავთ თქვენ, აი ეხლა თქვენ ორივეს მიმდინარე პერიოდში, როგორ ხედავთ თქვენი ემოციური გარღვევა ჩანს ნახეთ, თქვენი ნერვიულობა, ფიქრობთ კონკრეტულ პიროვნებაზე, რა უნდა ბოლოს რას გადაწყვიტავს ნეტა, ეუბნებით საკუთარ თავს, დარჩება თუ გავა, რაღაც კითხვის ნიშნებია, ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები გებადებათ და ცოტა არ იყოს აი აფორიაქებულია სული და შფოთავს იცით, რაღაცის მოლოდინის რეჟიმში ხართ, აი რაღაცას ელოდებით თითქოს და აი ეს მოლოდინი არის უფრო უარყოფითი, თითქოს რაღაც ცუც ელოდებით და აი ეს თქვენი წინასწარ განწყობა იწვევს ცუც. Ამიტომ შეცვალეთ აი ეს თქვენი განწყობა პოზიტიურად. Pozitivuri mdgomareut, pozitivuri ganzqobit shetsvalet. Da sakutar tavs utkharit, rom tkvens partnyors uqvarkhart, rom tkvens partnyorshi khart dartsmunebuli, rom mas uqvarkhart, rom mis garda sva ravin ar arsebobs, rom tkvens garda sva ravin ar arsebobs mis tskhorebashi, kholot tkven uqvarkhart, kholot tkven enatrebit, kholot tkventan gznobs tavs idealurat. Ai es afirmațiebi. Tundat asi arigos, tundat asi arigos. Mainz unda tkvat, unda dadzrat pozitivuri palasa, unda gaaktivurot es pozitivuri energetikuli, energoinformațiuli veli, asi vtkvat, unda gaaktivurot. Tkveni fikrebit izidavt cuts. Ai ak chans ese. Vnakhot aba ekhla shevekitkhot, rogor ari ganzqobili tkveni partniori, rogor ari ganzqobili sinavdulishi tkveni partniori. Tkvens mimart ras gznobs, ras fikrobs. Rogor aris ganzqobili tkveni partniori tkvens mimart, nakhot. Ak chans eseti situatsia, chota ar iqos aritsis rogor moikts, ragats rogori situatsia ki, ai damokhruchebulia ra, ai damokhruchebulia ro verts in vert gavs nabits, verts ukan vert gavs nabits da ragats vigats mshveleli shchirdeba rom ai chakidos kheli, mokidos kheli da utkhras tsamodi, tsamodi anaket anikit, ver gadauqvetia verts eti mkhare, romel mkhares daadges. Arada tsali nabiji aks situatsiidan ukve gadadgmuli, titkos gasvlas apireps. Ნახოთ აბა ერთი შევეკითხოთ წითელ და შავ ბრილიანტებს მის გრძნობებზე. Ეს არ გვინდა, ეს ნეგატიური არკანი ჩავაბრუნოთ უკან, აი ესე. Მის გრძნობებზე შევეკითხოთ, ნახოთ, რას ფიქრობს თქვენთან მიმართებაში, რას აპირებს ბოლოს, დარჩენას თუ გასვლას. Და რომელი უფრო სურს, დარჩენა თუ გასვლა. Ой, ამოვარდა. Ნახეთ. Აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია. Სიყვარულში არის ეს ადამიანი, მაგრამ ეს სიყვარული თქვენ გეხებათ? თქვენთან არის სიყვარულში? აბა ვნახოთ ერთი. Აქ დამჭირდება სხვა ტარო, აი ეს. თქვენს მიმართ სიყვარული ვნახოთ და გრძნობები. თქვენს მიმართ სიყვარული და გრძნობები, როგორ ჩანს მისი. Თქვენს მიმართ მისი სიყვარული და გრძნობები. Აქ ჩანს ცოტა არ იყოს მისი ინტერესი, მატერიალური, ფინანსური ინტერესი.
აქვს ამ ადამიანს უფრო პრიორიტეტული, მეტი ინტერესი ამ ადამიანს აქვს უფრო მატერიალურ ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებისკენ. არ ვიცი მე თქვენგან რას რაზღებულობ და რა ვერ მიიღო ამდენი და რითია უკმაყოფილო. ნახოთ თქვენს მიმართ სასიყვარულო ურთიერთობა, სურვილი მისი. Sasekvaro, ise vamovida es pironeba, romlisvisas prioriteti ari puli. Moneta uchiravs khelshi, khedavt, es pironeba ari sheumdgari pironeba, chamouqalibebeli adamiani, chamouqalibebeli mamakatsi, megoni khvtebit rom es saubari gvaqt chven kalbatonebistvis, es partneri chans chamouqalibebeli, asakis miukhedavat, sheileba igos, nu ravitsi, 40 gadatsilebuli, magram chamouqalibebeli, upasukhisqeblo. Მას არ უნდა სერიოზული ურთიერთობა, დაუჯახება, მით უმეტეს არ უნდა არსურს. დავამნახოთ თქვენი სურვილი, თქვენ რა გსურთ ამ პიროვნებასთან. თქვენი სიყვარული ჩანს, თქვენ გსურთ მასთან სერიოზული ურთიერთობა გინდოდათ, თქვენი გზნობები ჩანს და აი თქვენ ჩანხართ აი ასეთნაირად გამოუვალი სიტუაცია და ფიქრობთ რა ეშველება ჩემს ურთიერთობას. Რა საპირებს ეს ადამიანი ბოლოს არა და ამჩნევთ რაღაცას. რაღაცას ამჩნევთ ამ პიროვნებას, რომ გაორებულია. გაორებულია, უფრო გასულია. თითქოს უფრო გასულია თქვენი ურთიერთობიდან. აბა ვნახოთ ერთი შევეკითხოთ. შევეკითხოთ, სად არის ეს პიროვნება? გასულია რეალურად? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ პიროვნებას გასულს ამ ურთიერთობიდან? ნახოთ თუ ამ ურთიერთობაში ავნახოთ. არა, არა, უფრო სხვანაირი შეკითხვა უნდა დავსვა. როგორ ხედავს ამ პიროვნების სურვილს, რომ იყოს ამ ურთიერთობაში? აი ესე, უნდა იყოს მეტი კონკრეტიკა შეკითხვაში, რომ ასეთივე ზუსტი პასუხი გაგვცეს. ნახოთ, აბა მისი სურვილი, რომ იყოს ამ ურთიერთობაში. ნახოთ. მისი სურვილი, რომ იყოს ამ ურთიერთობაში. აქ ნახეთ, ვერ გადაუწყვეტია. კიდევ და კიდევ ვერ გავ ორიანის, ესე ტაროში ეს არის ხმლების ორიანი, ადამიანს რო ვერ აკეთებს გადაწყვეტილებას რაღაც, აი ესე. შეიძლება თავის მეგობარსაც კი უყვება ამ სიტუაციას, რომ შველა სჭირდება, მოკლედ მრჩეველი სჭირდება, თავის გონება ვერ კარნახობს რაღაც, აი ესე სწორ ნაბიჯებს. ვნახოთ რას იზავს ბოლოს. აი ურთულდება, ნახეთ, ტექსტიც კი არის მოყვანილი. აქ არის გართულებული სიტუაცია. არასასურველი სიტუაცია. აგრეთვე ღალატზე ინფორმაცია. ბოროტი შურიანი ენები. ჩხუბი. დაბრკოლება, აგრეთვე საქმიანობაში დაბრკოლება, შეიძლება ესეც უშლიდეს ხელს, რომ ჰარმონიული ურთიერთობა ჩამოყალიბდეს თქვენთან. აგრეთვე თანამშრომლობის შეწყვეტა. ხო, მოკლედ, რაღაცა მოქმედებს ამ ადამიანის ფსიქიკაზე, შეიძლება საქმიანობა, შეიძლება თავისი ფინანსური მდგომარეობიდან გამომდინარე, მას უბრალოდ გაბუჭებული აქვს ეს ხასიათი, ეს განწყობა და ეს განწყობა აისახება თქვენს ურთიერთობაზედაც. ესეც არ არის გამორიცხული. ვნახოთ აბა რამდენად არის აქ განწყობის ბრალი. გაუვლის ეს განწყობა და ვნახოთ აბა მისი დაბრუნება ნორმალურად ამ ურთიერთობაში. ვნახოთ მისი დაბრუნება ამ ურთიერთობაში ნორმალურად. აქ ჩანს, ნახეთ, თითქოს დამშვიდება. მას დაუწყნარდება აი ეს სიტუაცია, რომელი სიტუაციიდანაც არის აღერვებული ეს პიროვნება. ეს სიტუაცია დაწყნარდება, კი ბატონო, დაწყნარდება ძალიან კარგი და რამდენად მოწესრიგდება აი ამ ფონზე უკვე თქვენი ურთიერთობა. ვნახოთ. რამდენად მოწესრიგდება თქვენი ურთიერთობა აი ამ ფონზე, როცა უკვე საფიქრალი აღარ ექნება ამ პიროვნებას, სხვა საფიქრალი არ ექნება. ნახოთ. ნახოთ აბა. დესტრუქციული ძალები ამოვიდა. დესტრუქციული ძალები ამ თქვენ იცით რა არის, ვეღარ აკონტროლებთ ამ პიროვნებას. ვეღარ აკონტროლებთ ამ პიროვნებას. ნუ გაკონტროლება ახლა რას ნიშნავს? თქვენს მორჩილებაში კი არ იმყოფებოდა ეს ადამიანი. უბრალოდ ხედავდით ადრე, რაღაცნაირად გრძნობები ჰქონდათ, მოყვებოდათ ამ გრძნობებზე, მაგრამ ეხლა უკვე რაღაცა ვეღარ მოყვებათ ამ გრძნობებზე. უფრო გასვლისკენ აქვს მიდრეკილება.
Vnahot amdenat chans gasvlis perspektiva am utirtobidan gasvlis perspektiva vnahot. Am pirovnebis ai survili. Survili titkos aris rom ertat iqot. Nahet chans ai ak. Chans. Anu nahet ekhla gamoiritsxa es. Gamoiritsxa rom gasvlis tendentsia aris. Titkos ragatsa aris saciro. Urtiertobis upro metat saintereso. Ai ak aris eseti simbolo. Titkos dakhavseba. Ragaz dacaobeba, titkos stagnatsia, urtiertoba mosatsqeni gaxda, muxti agar aris, mizidulobă agar aris, rotsa mizidulobă agar aris, rotsa kali mamakatsisvis aris, ase vtkot, uintereso, mașin uko tznelia mamakatsisvis ase urtiertobaši qopna. Eseti urtiertoba gadadis upro megobrobaši da intimze saertot agar ari laparaki. Imitor mamakatsistvis intimuri urtiertobistvis autsilebelia muxti. Tu es muxti ar ikna, tu chavarda es siqvaruli. Mașin muxtits ar ikneba. Amitom etsadet raminairat, rom saintereso gaxdes es urtiertoba. Mogidet ertmanets kheli tsadit teatrshi, kinoshi, khalak garet gaisernet piknikebze. Zapkhulia zghvaze tsadit daisvenet ertat. Restoranshi tsadit. Ცოტა გახალისტით, მოწრუპეთ, ცოტა კარგი ისეთი ღვინო. Რაღაცით უნდა საინტერესო გახადოთ თქვენი ცხოვრება, იმიტომ რომ აქ ჩანს რომ უკვე თითქოს მოიბეზრეთ ერთმანეთი თქვენ ნაკლებად, მაგრამ აი მისი მხრიდან კი უკვე ჩანს მოიბეზრება, იცით? Თით ორივენი ხართ დაღლილები. დაღლილები რაღაცა ყოფითი საკითხებისგან. Და ეს აისახება თქვენს ურთიერთობაზედაც. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არ იმოქმედებდა თქვენ შორის რომ ყოფილიყო დიდი სიყვარული და გაგება. Მაგრამ სამწუხაროდ ეტყობა არ არის იმ დონეზე თქვენ შორის სიყვარული და გაგება, იმიტომ რომ აი ესეთი ყოფითი ამბები და სიტუაციები მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. Და მოდით ბოლოს შევეკითხოთ. Ბოლოს და ბოლოს თქვენი ურთიერთობის აღდგენა ნორმალურად. თქვენი ურთიერთობის აღდგენა ნორმალურად. Normalize bași mohvana, abavna hotu tkveni urtiertobis aghdgena. Ki batona. Ak chans atianis tasebi, tkveni urtiertobis aghdgena chans. Da tkven ertat, da ara marto tkven ertat, sheileba amas moqves davirgvineba daojakhebit. Daojakhebit. Ra aris itsit, ese igi ori adamiani romelits ragatsnairat ai am barierebs gadian. Ertat და გადალახავენ და მაინც კიდევ ერთად არიან, ეს უკვე ბევრ რამეს ნიშნავს. Ეს უკვე ბევრ რამეზე მეტყველებს, რომ მათ მართლა სურთ ერთად ყოფნა. Აი თქვენ ხართ აი ეს წყვილი, რომელთაც უნდათ ერთად ყოფნა. Შვენიერი ინფორმაცია, შვენიერი დასასრულია, მხიარული დასასრული, ბედნიერი დასასრული. Ამეთანხმებით ალბათ და ბევრს გაგეხარდებათ ეს. Ეს არის ერთგვარი პროგრამა უკვე, რომელიც ვინც მიყურებ და ვინც ანალოგიურ სიტუაციაში იმყოფებით, რაც წავიკითხე აი ხა ტაროდან და რა ინფორმაციაც იყო, აი მისთვის იქნება აი ეს ჰეპი ენდი. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Moițone, titeul tkveni laiki, umnișnulovanesia, chem twist, tkven twist, aros twist, aros arhis, armateba ganvitarebis twist. Rači eheba matvisat smogesorubat personalurat aros gashla, rotsat kveni knebit chem kitveli, da mevi knebit arologi shuamavali tkvensa da aros shoris, tkven dasvat chekitvebs da meamovireb arganizat tkvens tvalcin gavshiprav. Nahet amuhvedit rogor cheqvarebuli kali. Es tkven khart. Ai eseti informatsiebi amodis. Tkven am informatsiit iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli, getsodinebat ukve es konkretuli pirovneba razapirebs tkven tskhovrebashi bolos da bolos rover gaurkvevia da tkvens ver gagirkveviat rasurs. Gasvla surs, darchena surs, tkveni mitoeba surs, tu tkvens gverdit qopna surs. Ai am qvelaperze meighebt pasukhebs. Personalurat aros gashlis dros.
Și ca să nu ținem telefonul numărul 599, 577, 383, vimeureb 599, 577, 383. Da mi reget, da mi mesajet, da utca trusati, da tu întuiesc avșalot, daro, tu însăvei șeki trebuie să te vei chartulo pit. Mîndă gisurot jamtelo, ba bedinire, ba argat opna, da uhtișet zemna conotet. Mamal și cu drumul.